მყავს 6 შვილი, ცხოვრობდი პალატკაში. და მთავრობის ხალხმა, მილიციიდან დაწყებული სოფელი შიშის მაგვარად რო დამიჭირავდნენ. მითხეს რომ გავსულიყავ იმ პალატკიდან და გადმოსულიყავია. მეც ჯულებული გავხდი დავტოვე ის პალატკა და გადმოვიდია. იმათ ისაწყობდათ რომ ჩვენ პალატკაში არავის დავენახეთ. Да, как мусули хоть. А кмайц мофаребули, аравин არ დაინახავს და იქ ჩანდა. Да. Шемпирден печи მოგიტანთო. Шешас მოგიტანთო, ფანჯრებს ჩაგისვავთო. Синатлес გაგიყვანთო, რა ყველანაირად დაგეხმარებით. Арафес არ გაგიჭიროთ, მაგრამ пироба пироба дарча. Да пироба да пироба дарча. Арафери арафери არ დამეხმა. Хан сокоти, хан ჯინჯრით, რა ვიცი. Цухель ჯინჯარი მოვიტანე, მაღლა წვერები მოვატეხე, რომელიც მოთიბილი ჯინჯარს. გავაკეთე ჯინჯარი ყოფთ ბავშვებმა ერთვეს. უპურვოდ კიდე ვერ აძლებენ. მაკარონი მაქვს, განა არა მაქვს რა. ხალხს მერც მეთი სყალობით ხალხმა მომიტანა. მაგრამ სულ მაკარონი როგორ ვაჭამ, პატარა ბავშვს როგორ უთხრა გინა თუ არა მაკარონი ჭამეც არა, მაგრამ პური არ გვაქვს მეთქი. ჩვენ სამი ჩემი ქმარი მე და პატარა ბიჭი იქავ წევართ. ეს და ეს ჩვენ იქ კინავ წევარ და ჩემი ქმარი ფეხით აწევს. აქ გოგო და მის ბიჭიას პატარა ბახში რომელიც არის. აქ ორნი წვენან. იქ ჩემი დიდი ბიჭი წევს. დიდი ბიჭია მაინც იმასთან ხوار და ვაწონ მეორე. მე მარტო ვიხოვრო ბინა ხონდეთ ბავშვი. დანარჩენ როგორ მეგავალთი ხოლოს. ბინა ხონდეთ და მიწა მქონდეს რომ რამე მოვიყვანო. ყოველწუთს ბანკები დავკეთე. რა ვქნა ბავშვებს ჩამოუნდათ. ყველგან ხوارწავლენ რომ მოიტამა ჩამდეთ. რა უხო. მეზობლები თვითონაც უჭირთ. აქ გაჭირვება. თვითონაც უჭირს. სასაც შესაძლებლობა აქვს მეხმარებია. მე მარტო თავრობას ამას აკეთებ. როგორ მე მიწითა და სახლით დამეხმარე. მეტი არაფერი არ მინდა. სხვანაირი დახმარება არაფერი არ მინდა. როგორც იქნება იოლას გავალთ ჩვენ. მიშრობები ვიწვალებ და ბავშვებს შევინახე ვიდრე. აღარ მივადგები და არ ვიწურო მოიქნა მეხმარებია. ხან ხევსროჩი დავდივარ და თათუშეთში დავდივარ ხოლმე სხვაში. რა ვცხოვრობ, რა ვიცი. ხელფასი მომგვავს და ეს უბავშვებს დასასმელი და ჯამაზი მიდის და მე იმის საშუალება რომ აღარ დავაფარო და რაღაცა გავაგეთო საერთოდ. შეშა მომაკა იგრემ ჭირია. ეხლა მე ეგრე მომდის. როცა ოჯახი გინდა ან შეშაი დაჭრია კიდე. აუ. უსახკარო. საქარო, სახლი კარგო. და დაასი ყველაფერი მოევლება, თავარი ქრიშა. ერთი არაფერი.